Ուզել եկա դոմինացված ստուդիաշի գիրչիս լիդերի, Վախտանգ Վեգրելիշույլի ուպասուխև շենց կիտքովս, մանամդ է շեգախսեն եմ թրում վելոդեպիտ գայրոս ուշիշրովիս Սապճոս պարգլեպշի միմ դինարը լիդերեպի Հավիցխով գուլիսմով կաղուկմաբում մոծոյվ աս բայդենիս ադմինստրածիս խրիդան պրեմիերիս միմարդա պիրդաբար կիտխոտ այդ կենի ազրիտ հնակույի ամուրդ երթովաս դղես դեյուր է ստրատեգյուրի պարտնյորի ամերիկի շերտեպուլի Հաչ եխեպ ամգիտխաս բունեբրիվի արով ասետի մուլենան ու ծակարթվոս դամող գիտեպուլովիս իստորիաշի արխոպիլար, ռոտեսաց ակտոբրիոտ թավար մոծինա ունդեգետքեր արյալուրատ խելիսուպլեմիս ծլիլեմիս բրալդեպա թավարի ստրատեգիուլի պարտնյորիս մի մարդ, դա իսինից հաղասնայատ ասուխով դնեն իսերով, ասանք ծիրեմ դնեն կարտվել մաղալչինոսնեպս, մոսամարդլեպս, պրեմիերս ուգվեպ դնեն շեխոյդրաս, անումց կավսի ձիմև սիտուացիը, մեր պիկրոպրով ձվիատ գամսախուրդի աշչեմ դեկ, ռոտ եսաց ման գանաց խադարով դինևիս սարդվին ավոտեկոց տրախով կաղսոտեք, խոլասախսոսեք, դամուկի դեպուլ է պաս ձվիատ գամսախուրդի ասի, Արասոտ է սարգոպիլա, մենք ունի պիրոյելի շենտխովա, դա չեմ ես տես արի խոլազ է առապրագմատուլի, ռոծ արմովիտ գինոտ, իսկ էրոտ դրաղաս շեպատուլ, առապրագմատուլի պոլիտիկուրի կատացղատել է բարացքի մինիմում ամքոյխ անաստան վինց հարունդած արմուատգենտես դրոյիս կոնքրետ ուլ մոմենչ, ես առարի իրանի, ես առարիս չինետիան հաղաց սատաց հաղաց խելի սուպլեպի արից սուլեպա դա, շեն սուլ մուտ միվատ այամ ադամիան թան� միշնոլովնը չէ իծուլեպա ադմինիստրածիաշի տկատ կադախալիստեպա, որս ադամիաննեպի, իսե դամուկ իդեպուլեպեպի բերսակիտան միմարտեպաշի։ Սակարտովոս դա միմարտեպաշի իծ շեիցլեպա, Հոմելից ուտկատ էրտմանիթան ձալի նախոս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 ախո
Demokratების გულის ხო და თქვა რატომ გონია რომ ამ კონკრეტულ ისტორიულ მომენტში ძალიან მნიშვნელოვანია რომ ხელისუფლება და პოლიტიკური ხელისუფლება ამერიკაში ასევე შეიცვალოს და რა შანსებს გვაძლევს ეს ჩვენ და როგორ ხვდებით თქვა აი ამ ситуация. Ну, тут арчевас американელი ხალხი გააკეთებს, და ამიტომ შესაძლოა ნახავთ ვინ გამარჯვებს ტრამპი. Ну, это политикის амбови, რომ შენი საქართველოს ჩემს ამორჩეულ, ჩემ ამორჩეულმა ზუსტად უნდა იცოდეს ჩემი დამოკიდებულება, მაგრამ მიუხედავად იმისა, ვინ გამარჯვებს დემარშების მოწყობას, ჩემი აზრით, არავითარ შემთხვევაში ამის უფლების მიცემა არ შეიძლება საკუთარი თავისთვის, როცა ხელისუფლებაში ხარ. ბატონო ვახტანგ, შეფასებებისას დღეს ხელისუფლებამ და ეს პირველად არ უთქვამთ, კიდევ ერთხელ თქვა, რომ ეს არის რაღაც სავალალო მდგომარეობაში მყოფი ოპოზიციის წახალისება, რომ ეს არის ოპოზიციისთვის გადაგდებული მაშველი რგოლი. უყურებთ თქვენც ასე, რომ დასავლეთი პირდაპირ არის დასავლეთზე და ამერიკაზე, იგივე პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა განცხადება, უმრავლესობის ლიდერმა ყველანი საუბრობენ იმაზე, რომ რაღაც ძალები ცდილობენ საქართველოს ოპოზიციის მოძლიერებას, რომ მათ გამოიმარჯვონ არჩევნებში და თქვა ქართული ოცნება აღარ იყოს ხელისუფლებაში, რომ ეს არის ვიღაცების სურვილი. ხედავთ ასე, რომ დასავლეთი პარტნიორების ხოდა რაღაც ერთგვარი მაშველი რგოლია ოპოზიციის მიმართ მართლა გადმოგდებული. არა, უბრალოდ ეს მე ბუნებრივი ამბავი მგონია. ხა თქვენ გამას რა სიტყვებით გავაფორმებთ ეს მეორე კითხია, მაგრამ რატო არის მაგაში რაიმე მოულოდნელი, რომ ისინი ამარჩევნებს ბევრად უფრო
სკრუპულოზურად დააკვირდებიან, მაგალითად გაყალბების ან რაღაცის შემთხვევაში მათი ლეგიტიმაცია ხელისუფლებისთვის იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი და თუ რამე მსგავსი მოხდა შემდგომში ნებისმიერ საპროტესტო აქციებს და ასე შემდეგ, ზუსტად ლეგიტიმაციას მისცეს დასავლეთი და ეს ემოდებით არის ასე განვითარება. ამას ქართული ოცნება აკეთებს, ამ ნარატივს ქართული ოცნება აგრძელებს, იმიტომ რომ მას ჩემი აზრით სურს ნაციონალური მოძრაობის საშიშროებას, ანუ იმის გამო რომ ის დასუსტებული, იმის გამო რომ მიხეილ სააკაშვილის ციხეშია, იდეაში დაამატოს უფრო დიდი ბუა, როგორიც არის თქვა, აი ამერიკელები უცხო ძალის წარმომადგენლები საქართველოში, ისინი მაიდანს გვიმზადებენ, ეს საუბრები უკვე ისმის და მე მგონია რომ რთული არ არის ამის დაჭერა, რომ აი ეს კალაცი რა თქმა უნდა კეთდება ამაზე გაცხადება, თქვენ პირადად თუ ხედავთ ასეთ განვითარებას სცენარის არჩევნების შემდეგ? გაჩნია როგორ მოიქცევი, ანუ სინამდვილეში იანუკოვიჩმა ჩემი აზრით თვითონ მოიწყო ეს რევოლუცია, ანუ ნებისმიერ დღეს იანუკოვიჩი რო დათანხმებოდა იმ პირობებს, რომელსაც შემდეგ დღეს თანხდებოდა, ეს მაიდანი შეიძლება იქ არ მომხდარიყო. ასევე ქართულ ოცნება ბუნებრივია, შეუძლია ნებისმიერ ვინმეს დააბრალოს გარდა საკუთარი თავისა იმ სიტუაცია, რომელსაც ის ბუნებრივად ქმნის და უბრალოდ ვერ ხდება, რომ ეს მისი ქმედებების შედეგია, რაც საქართველოში ხდება. და ნებისმიერ კრიზისში მას მისთვის უფრო მარტივია დაადანაშაულოს რაღაც უცხო მისთვის გაუგებარი ძალების ჩარევა და არა ის შეცდომები, რომელსაც ის თვითონ უშვებს. ბატონო, გადმოვიდეთ უფრო არჩევნებზე და მინდა გითხოთ, პირველ რიგში ხალხიების წარდგენა იწურება თქვენ ამ პრაიმერიზის წესით შერჩეული სია უკვე წარადგინეთ და გირჩევთ, მე მგონი ერთადერთი. ეს ხო დასაფასებელია. ეს ხო ძალიან დასაფასებელია, რომ მე მგონი ერთადერთი პარტია ვართ, რომ კი, პრაიმერიზის წესი და მშვიდად რომ წარადგინეთ ნამდვილად. ევროპულ საქართველოსიც იყო პრაიმერიზი, თუმცა იქ სიმშვიდით ვერ დასრულდა. ხო და მაგაში რა საქმეა? სტელობა ამ პარტიასაც ხდება პრაიმერიზი. კი, პრაიმერიზები ზოგიერთ პარტიას იწირავს და ზოგიერთ შემთხვევაში უბრალოდ ფიზიკურად წარმოუდგენელია, რომ პრაიმერიზი რომელიმე პარტიას ჩატარდეს გამომდინარე იქიდან, რომ ამ პარტიებს სრულად განსხვავებული მოწყობა. ჩვენ შევეცადეთ, რომ უნიკალური პარტია შეგექმნა, მაგ თვალსაზრისით, რომ არავის არ ქონოდა ძალაუფლება. ხო და უნიკალური ხართ იმაშიც, ახლა ვიხსენებდი, ვინმე მარტო თუ მონაწილეობს, ანუ ხო რაღაც გამსხვილებებია ოპოზიციაში ან შეიერთეს კოალიციები და ერთადერთი ხართ, ნუ თუ არ ვწთები, თუ არ გამახსენეთ, რომ მე სხვა პარტიას არ ვაწყენინო, თუ ვინმე დამოუკიდებლად მონაწილეობს. არა, სერიოზული, ვინც ელექტორალური. ნუ ახალია საქართველოსთვის, მაგრამ მანაც ახალი წევრები შეიმატა და თქვენ რაღაცა ესეთი ძველი მიდი ხართ შემადგენლობით. ამას რატომ ვამბობ, რა იმედი გაქვთ? ანუ მუდმივად საუბრობს, რაღაც კვლევები მოყავს მაგალითად, მაგრამ მე არ მიყვარს ხოლმე სხვა ჩორის კვლევებზე დაყრდნობა, იმიტომ რომ რაღაცა ზოგი სუბიექტურია, ზოგი ობიექტურია, თავარი კვლევა არის არჩევნების შედეგები. რას ელოდებით ბარიერის გადალახვას? რაღაც აი 100% მოლოდინი გაქვთ, რომ გადალახავთ ბარიერს, თუ პირიქით, რა ვიცი, იქნებ სულ გადაასწროთ ბარიერს და უფრო ზემოთ. როგორია თქვენი მოლოდინი? მადლობა ამ შეკითხვისთვის. კი, ანუ ჩვენ ძალიან სპეციფიურ და მსხვილი კოალიციების ფონზე, რა, იმიტომ გიკითხეთ, ხო, რაღაც უფრო გამსხვილებულია ოპოზიციური ძალები. სინამდვილეში ჩვენ არ უყურებთ ესე, რომ მართლა რაღაც პარტიები მოძრაობენ, ჩემი წარმოდგენით ძალიან ხშირად ვიძახით ამას, რომ რეალური პოლიტიკური ძალის მქონე ადამიანები არიან მიხეილ სააკაშვილი და ბიზინა ივანიშვილი, თანაჩენი არიან თანამშრომლები სხვადასხვა ფორმით შექმნილი, განსაკუთრებით ნაციონალური მოძრაობა და ახლების გარჩევა თითქმის წარმოუდგენელი და შეუძლებელია ნებისმიერი ნორმალური ადამიანის რო კითხო რა განსხვავებაა, თქო ამათ რა უნდათ იმათგან განსხვავებით, ვერავინ ვერ გაგცემთ ამაზე პასუხს. ასევე არც ერთ პარტიას არ აქვს არანაირი შიდა მექანიზმი, მაგალითად როგორ მიიღება მართლა გადაწყვეტილებები და ეს ყველაფერი ბუტაფორია. რეალურად არ არსებობენ პარტიები, იმ პარტიის რეალური გაგებით არსებობენ ბელადები და თავისი ფანკლუბებით და ბაბლებით მოძრაობენ. ვისაც დიდი ბაბლი ყავს და ვისაც უფრო ყირალა ბაბლი ყავს, უფრო ისეთია რა რაღაც აქტიური. შესაბამისად, პირველად ხედავთ ასეთი ტიპის არჩევნებს. კარგია, რომ მაინც გამსხვილება მოხდა, გახსოვთ, რომ ბევრად მეტი იყო და ასე თუ ისე დღეს არის რაღაც ნაციონალური მოძრაობა, ახალი ნაციონალური მოძრაობა, რაღაც ხარიასი და ემისი არ გამოვიდა, ლელოს გაერთიანება არ გამოვიდა, კარგი იქნებოდა, რომ ესეც გამოსულიყო და ნაკლებად დაიბნეოდა ადამიანები, ქართული ოცნება. Ну იქ რაღაც ათმფო რაღაცებს შევდოთ, მაგრამ ну ფაქტობრივად ესენი არიან რა. და არც ერთ პარტია, ვერც ერთი პარტია ვერ დაგისახელებთ საერთოდ როგორ რის საფუძველზე შეიქმნენ საერთოდ, აი როგორ მოხდა მათი გაერთიანება, რა ეფუძნება და იმისა რომ რაღაცა პატრიოტიზმი, სამშობლოს სიყვარული ქვეყანა უნდა გადავარჩინოთ. აი ასეთი არგუმენტი. ანუ ასეთი არგუმენტი. ამჟამად ოპოზიცია ამბობს, რომ მათი საერთო მიზანია ხელისუფლების შესვლა. ხო და აი მაგასთან მინდა რომ მივიდე და ეს ნებისმიერი კვლევები, რომელიც აი თქვა
ام ماشی اتارده با خو، اما سو پروژهتی دانش نوله با گونیار رو ویگات نیست کات شیعگولیانوس آن پیریکی چه تالوس آن مدگنه بی آرسبو پلیتیکور رقاص از توره ایت آن مدگنه تیس کلاه بیروم از بودو پریود چی کامو که کنده این کلاه بیس ریالورا تو دایی جره پوکسی نامدولش از خال خیرت تو نایج دستس پلیتیکوری پارته بودا مارسلا پیکروب دست رو کارتون لوت نم نامدولاد مارس خته بودا مات موت صد کوالیتیه بیشه گنا را تو پریزیدنت سونا کندسی میست کات ساچیرو بارو اسن ارتمنت رام نه چیا خود رو نامه بد وبراوت اس خالقی مموری تاورو بیس کوالیتیس اوره بیاریان دار خوندو ارتمنت سالا پارکه بودن ویسا خود مگس ویزاقی چه ازگار داره ویسا را پری آروم دار می آمی تو مارم جیره رو وین میس خیلی سوپل با اون دار آرم جیره رو اس خالقی موگه بازی تماشوب سایر توت آنو آر شیز لبا کارتولی اتنه بیز تماشوب خیبا اباریستیس تماشوب امد نوخت تماشیستیس، آن تماشوبن امتحان را بلزرمی خواهی میان کی باتون دیگه، آن ما میارم گونیارو از خالقی زودگذار موجب استیس تماشوس، مارتلا امتحان سخنایی داد ما ایکسه اون نمیشه. ایکسه برای گذاشتن بیتیم شورت. آره ایکسه با میارم اسمیس، مشکل با میارم اسمیس، مگر ما امروز ما پوله بدم مگر داد سویت اسخو، میبید ذخیره تو اس پله بی ریال دوبا، تو آم خالص آم پله بی جیرا، ماشین آم خالص اوبرالو توم را ولسه باق، آم تیپر بیس میخدیت، Այնտերեսը, մե արդկիր չիր դեպիտ, գիրչիս ծիպեմի, սա չիրոց կիարարիրո, ումրավլեսովա շիատգին ունտղտեպիտ, մայրամ, կի բատոնը, թեն ռա գինդատ, այն եսրով կիտ խորտա, չեն մարդլակ գինդարո, Սում ագաս բիզախիրում, մարդլի միզգամորով չույն այի բելադի արկվավս ծանբերի ադամիանի ամպոլապերսի չարկվությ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  Այս կյարգովիլ ոկ մաղ ոպիլի, այս կյարգովիլ ոկ մաղ ոպիլի, այս կյարգովիլ ոկ մաղ ոպիլի, تو کارتون ما خواهم ساخت اولی موقت نه، اما شدت پریبلم آرگوک نبود. نورمالوری سیا وقت چه میذارم و دیگه نیتال باد خویل هزه. اینی تو. آن گاه تو لگاک تو ماین خود پرتنتی اند باریاری از گادالا خویست رگرت. خود پرتنتی اند باریاری. چه میذارم و دیگه نیتال. کنار هم گویت خیلی نبا مگر من. سینال دلش خوگوین داره چونش نگات خرات لیانی مشابیش شپاس با میفیگرد. دست شپاس با یکوست نگات چون توی گازگیر. تو مگر میفیگرد. اولی Ano, šest let zvládám, když si partie andajíšalo, sant když zachujete politiky, nám to kvat mohta, jsou rok procenty bariéry, co mi dávíne, ara, chud procenty bariéry, mě když Marcela ro dávíne, chodro, ano, ám, čes musel bys, armu kamouři, jestli ti šede, když to dáš, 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 když to dáš شیدات چون این سیندیس یک نبود دام شده بود چون خلا پریگاوا که داد چون مطلع از بین داره خلا پریگاوا که داد تو نزام در چنین لذت پشی رو ای امیست خمیس پاتیوس نه تامیست میس اشوله با کندس مرا میام زارم جیرا امیدوارم قبلا دانار چنی دست رو کارتولی خالقیاری دیوتی که اسمیت دا ارتا درتی پارتی آورد رو ملیت آمازیار دبت سونس دا آرت و دبتی دا سوبت خوب داره سر آمازیار دبتی پیریکت فتیل بدی تو آموم چه ولی آموم چه لیست مارتالی گفت خواهش شد که قوی غیزیانه بینه سی مارتالیست میت رو موکتیا خوراند که بوده از گامو زارده ترا نه تو گفت از گانستارم اپوزیسیا داشت خوابارتی بی مگر داد از اوکوره رگور شیل با ساو باری آردا رگور شیل لب مگر داد رو دست شن تویلیت دا سی تویلیت گفتویس خیلی سوپل با شن سیگی به متوصی قنبته آنو مگر داد خو آنو زمستانی شد تو پروپاگاندا سو اوپیریس پیره بده وگوند بهورات نکله با دپینانسی بوس بهوراتو پرو اسات کات دبالی خاریس خیس ده پروپاگاندایی کس ولنده سیمارتله کیاری کس مارتلا سیمارتله زکیاری کو اورینتیل بولی رو سیمارتلیت تا مارت خو ای زالیان دیدی رسورس ارتد ارتی پارتی پولیس گارش رو مدرا اوبت خو از خوراس نیش نفر رو مارتو اساری چونی کابیتالی مارتو اوتوریتین دوبا در رپوتاسیاری چونی کابیتالی هم ارتش نبیش خویلا دنر چونی پسوند دبس رو یخ ایدیس خمپس آن رقاصا رو کمی ترکیه کلیپ افشی به اولی پولیس چه دبید ویگاتس دمی آرم جیرا رو از کارتولی خان خیستی مارتلا ایدیوتیاد آرم جیرا خویلا ما زد دبس میتوره خود آرمو ودگنی لی ازتی کمپانی هات آرمو توشن راسیونالوری گونیا شنی هم چه ولی خدا گونیا رو داره پاسه سامس کارتولی خالقی آن ما مارچونی بامد کی در اول شبهت دبیت رو
მაქსიმალური გავაკეთოთ, რაც კი აქამდე არ გავიცია ინფორმაცია, უფრო ადეკვატურები ვიყოთ. Да, гоня, ро შეიძლება ის ვქრათ, сюрпризი იყოს ის შედეგები, რომელსაც საბოლოოში მივიღებ. Мне фикро 10%-ამდე ვარაუდობ, მართალი გითხრა. ნახოთ, არჩევნების შედეგები უნდა ვნახოთ 26 ოქტომბრის საღამოს. ფაქტობრივად მალე ელექტრონულია და მალე იქნება შედეგები პირველადი მაინც. მინდა კარტიაზეც კითხოთ, რომელსაც არაერთხელ კითხეს ყველა ეთერში, თქვენ არაწერთ ამ კარტიას ხელს. ეს ერთადერთი პარტია დაურჩით მე მგონი. კი, დრო გახარიას პარტიამაც ბოლო წუთს მოაწერა ხელი. მინდა კითხოთ, რატომ არაწერთ ერთი მოკლედ რომ მითხრათ, ბევრჯერ გაქვთ ეს ნათქვამი და ასევე როგორ ხედავთ, ალბათ თქვენს ვერ ხედავთ და ამიტომ არაწერთ ხელს, ან ტექნიკური მთავრობის თუ რა მე სიმართლე გითხრათ ქართულ პოლიტიკოსებს ეს ცოტა ისე მეჩვენება, ის უკითხები ხოლმე მათ რომ როგორ თქვენ ყველა გადადებთ ამბიციებს, წახვალთ, გაიწევით გვერდზე და რაღაც საზოგადოების წევრები დროებით მთავრობა შექმნიან. აქამდე ქართულ პოლიტიკურ რეალობაში ეს ცოტა უცნაურად ჟღერს. და მე კიდე ერთ წელიწადში ვადამდელი არჩევნები. რამდენად რეალურად რო არ მიგაჩნია და არ მოაწერეთ მესმის, მაგრამ მაინც მინდა თქვენი შეფასება გქონდეს ხელმოწერა, არა რომ აი რამდენად შესაძლებლად მიგაჩნიათ, ესე ვთქვათ, მოხდა ისე რომ გაიმარჯვა ოპოზიციურმა ძალებმა ისე რომ რაღაც კოალიციის შექმნა უწევთ და აი ამ სცენარით განვითარდება, ვთქვათ, ყველაფერი რაც კარტიაშია. უბრალოდ შეუძლებელი მგონია, ანუ ჯერ ერთი თვითონ პროცესი არ იყო სანდო, რომ შენ თვითონ დაგეჯერებინა რომ ეს რეალური პროცესი იყო. მაგალითად, როდესაც ჩვენ მივიღეთ პირველი დრაფტი, თუ შემოთავაზება, რომ აი დაახლოებით ეს არის კარტია, ჩვენ რაღაც დეტალურად შენიშვნები გავაგზავნეთ. ან ვიღაც ხონ დავლაპარაკებოდით, რომ აი ჩვენ ეს შენიშვნები გვაქვს. ამ პასუხი გჭირდება ამ რაღაცაზე. ან ვიღაცამ შეიძლება იცის პასუხი და ჩვენ ვერ გავიგეთ, ან რაღაც შევცვალოთ, რომ ჩვენც ჩავერთოთ ამ პროცესში. რადგან პროცესში ვერ ჩავერთეთ და ეს ჩვენი რაღაცა შენიშვნები დარჩა. ანუ არ ჩაგრთეს ამ პროცესში, შეიძლება ესე იყოს, რომ ვერ ჩავერთეთ. ანუ იმიტომ რომ ჩვენ რაღაც პირდაპირ რაღაც მიმოწერას ჰქონდა რა, ანუ რაღაც გამოგვიგზავნეს, ჩვენც გავგზავნეთ ჩვენი შენიშვნები და ვინაიდან ეს შენიშვნები დარჩა ხმად მღარღადებლისა უდაბნოსაშინა, ანუ ჩავთვალეთ, რომ არა ინტერესებს ეს კითხვა, მაგრამ მე ხო გამოვიდა საჯაროდ და ხო ყველამ დაინახა რეები წერიაში. მაგალითად, გარდა იმისა, რომ ანუ პრეზიდენტმა რანაირად შეიძლება, პრეზიდენტი ვინ არის, რომ წარადგინოს ტექნიკური მთავრობა? აი მე ვერ წარმომიდგენია, რომ მე მხარი უნდა დავუჭირო, ანუ პარლამენტში რომ შევა, მე ავტომატურად შეიძლება დავუჭირო ისეთ ვიღაცას მხარი, რომელიც ამ წუთში არც კი ვიცი ვინ არის. საერთოდ რა ჭკუაზია? ხო შეიძლება, არ ვიცი, რაღაც მარქსისტი იყოს, რაღაცა ისეთი უცნაური, რომელსაც სხვა წარმოდგენები აქვს საერთოდ სამყაროს. და მე როგორ ნავიღო ამის ვალდებულება? მithumetes თუ წინას არ ვიცი ვიზე მელაპარაკები. ანუ თქვენს ფიქრობთ რომ იყო ამ ბუდიში შეგაწყვეტინეთ, მაგრამ ამავე თემაში ვარ. იყო საუბარი რომ აი წინასწარ ხომ არ უნდა დასახელდეს ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებს, ხომ მომისმენია, თუნდაც აი ეს ტექნიკური თავი. ეხო შავი კატა, შავი რაღაცა აი წინასწარი ან პრემიერის კანდიდატი, ან პრეზიდენტობის კანდიდატი. ვიღაცას უნდა ვენდოდე. ეს ხალხი ვინ არის? რომელიც მაგალითად, რომელიც ტელევიზიაში მე სულ დაბლოკილი ვიყავი არსებობის განმავლობაში. არასოდეს მათთან საუბარი, ანუ არ გამოგვივიდა, ანუ ვერ შედგა. იმიტომ რომ თვითონ არ არიან საკუთარ სიტყვებზე პასუხისმგებლები, ნებისმიერი რაღაცა შეუძლიათ გადათქვან, ხო? ანუ ეს ამბავი ყოველთვის დაუმტკიცებიათ. ეს ხალხი ამ დოკუმენტსაც იგივენაირად იქცევა. შიგნით წერია ისეთი რამეები, რომლებიც აუხსნელია. პირდაპირ წერია, მაგალითად, აი ეროვნულ ბანკთან მიმართებაში რაც წერია, სასამართლოსთან მიმართებაში რაც წერია, ჩვენ რასაც ვხადაგებთ, იმის საწინააღმდეგოა გესმით და მე როგორ უნდა დავუჭირო მხარი? მაშინ ხო რაღაცის ხათრით უნდა და რაღაც გასაგების ხარჯზე უნდა დავუჭირო, რაღაც ისეთი ღირებულება უნდა იდოს ამ რაღაცაში, რომელიც გამოც მე ამ ყველაფერს დავივიწყებ, ხო? და როგორ უნდა დავივიწყო? მე უბრალოდ არ მესმის ასეთი პროცესი. არც პროცესი, არც ის ვალდებულებები, რომელიც იქ წერია, და მithumetes ისეთი რაღაცები, რომელიც ცნობილია, რომ ჩემი შეხედულებების საწინააღმდეგოა და როგორ უნდა გავაკეთო ეს? და მე დარწმუნებული ვარ, ეს კარტია ხო გამოიკვლიეს, რომ 60% ადამიანებს არც კი არის ის, რომ არსებობს. და ვინც იცის, რომ არსებობს, იმან ხო იმის 90% ხო არის ის შიგრა წერია. ხო და წარმოიდგინეთ, რომ რაღაცა ქაღალდი არსებობს ადამიანებს, რომელიც თვითონ ეს ოპოზიციური პარტიები პატივს არცემენ, ანუ არც კი იწუხებენ თავს, რომ გაარჩიონ. აი მე ხომ მზად ვარ, რომ ნებისმიერ გადაცემაში წავიდე, დავჯდე და პუნქტანკ გავარჩიო რა წერია ამ კარტიაში. მაგრამ ხო არავის არ მოუწევი ვარ. ხო და ხელისმოწერას ატომთ ხო? იმიტომ რომ თქვენ არ ახართ ხელმოწერი. ხო და ანუ ხო არა ხო იძახდნენ, რომ რატო არ აწერო ხელს და ვიძახი რა, ამიტომ არ ვაწერდა. მე ხო არ მესმის სხვები რატო აწერენ ხელს. ანუ სხვები დაიცავენ, იმიტომ მე დარწმუნებული ვარ, ყველას დააგვიწყდება მეორე დღეს. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ შესაძლოა ფარატინა ქაღალდი წეს? ფარატინა ქაღალდი არის.
არის უკვე. არის თქვენი შეფასება. კარგი, და ბოლოს ძალიან მოკლედ უნდა მიპასუხო. დრო ამოგვეწურა. პრეზიდენტს ჯერ ხელი არ მოუწერია ამნისტიაზე, რომელიც მიღებულია უკვე პარლამენტში. თქვენ ერთ-ერთი ინიციატორი იყავით ამ ამნისტიის, თუმცა მე რენ ცოტა სხვა ფორმით მიიღო ქართულმა უცნობამ და ქართულმა უცნობამ გამოიტანა, მაგრამ მინდა გკითხოთ, არსებობს ოპოზიციის ნაწილი ნახე რომ უწოდებდა პრეზიდენტს რომ საერთოდ ვეტო დაადოს ამ კანონს, იმიტომ რომ ეს შეიძლება წინასაარჩევნო ის აღმოჩნდეს მოცნების ხელში. თქვენი პოზიცია როგორია? უნდა მოეწეროს ამას ხელი და შევიდეს ძალაში დროულად, თუ თქვენ თვლით რომ ეს რაღაც წინასაარჩევნოდ გამოიყენებს ოცნება და პრეზიდენტმა შესაძლოა ვეტო დაადოს? პირველ რიგში მინდა თქვა, რომ იმის ადამიანი, ვინც თქვა გამოვიდა მაგ ინიციატივით გახარიას პარტიიდან, თურასები ქალწული მეზრიშვილი, ანუ ამ ადამიანებს არავინ, არც ერთმა ნორმალურმა ადამიანმა საქართველოში არ შეიძლება რომ ხმა მიცეს. აი უბრალოდ არ შეიძლება. იმდენად არაადამიანურია ეს იდეა და ინიციატივა. ვეტოს დადებას გულისხმობს პრეზიდენტს. ვეტოს დადებას რო სთხოვენ პრეზიდენტს, წეგან ჩვენ ლაივი ქონდა და იქ ვარჩევდით ამ თემას, რომ მე ჯერ კიდევ ვერ წარმომიდგენია, რომ მართლა პრეზიდენტმა ეს სერიოზულად გააკეთოს. თუმცა პირველმა საბომ რამოდენიმე თუ ერთ-ორი დღის წინ უკვე დატაგა პრეზიდენტი, რომ რაშვებითო, ანუ რამდენი ხანი ან ჩვენ პარლამენტში ვთქვით და ახლა ის გავიგე ნახე, რომ პაპუაშვილი გამოსულა იგივე იმით, რომ რატო არ აწერთო ხელს. ანუ ხო, იმიტომ რომ ვადა იწურებენ, ჯერ აქვს არა აბსოლუტური უაზრობა, ჯერ ერთი ამის გაწევა და ვეტოს დადება არაადამიანობაა. ანუ 1000 ადამიანი ელოდება სახლში წასვლას. ანუ ვინმე მარიცის, რომ ამნისტიები პოლიტიკური მიზანშეწონილობით კეთდება? ანუ ჩვენ როცა შევიტანეთ ერთი წლის წინ, ხო ვიცოდით, რომ ამნისტიას შანსი ქონდა იმის გამო, რომ არჩევნები ახლოვდებოდა. თორე 2-3 წლის წინ რო შეგვეტანა, ხო არაფერი არ გამოვიდოდა. ხო და ანუ სინამდვილეში ხო ვიფიქრებთ, რომ ამით სარგებელი მაინც მიიღო ადამიანი? იმ ხელა სარგებელია, ნუ სინამდვილეში ისეთ სარგებელზია საუბარი და ესეთი შესაძლებლობები ყოველას ესმის, რომ წინასაარჩევნოდ ხდება, აგერ მიღებული და ხელის მოწერა, აი ხელის მოწერის გაჭინაურებაც კი მორალურად დაგმობადია ჩემი აზრით, არა თუ ვეტოს დადება საერთოდ წარმოუდგენელი იქნებოდა. გასაგებია. მადლობა დიდი, რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. ვახტანგ მენგრელიშვილი გირჩის ლიდერი იყო. ბატონო, კარგი იქნება გირჩეს რამე და მოგესწრო თქვა პალაპარაკი. გირჩეს ვისაუბრეთ, მაგრამ კიდე მოგიწროთ ვახტანგ, მე თქვენ ხშირად ხართ ჩემი სტუმარი, თქვენი პარტიის ლიდერები, ასე რომ არ არის პრობლემა. მადლობა, რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. ვახტანგ მენგრელიშვილი იყო სტუდიის სტუმარი და